შემდეგი ფაქტორი არის მეორე პირის სრული მიღება ისეთად როგორიც არის. განსჯის სრული არარსებობა. Თუ ვინმე ან რამე გიყვარს, იღებ იმას ისეთად როგორიც არის. არ გჭირდება რომ იყოს სხვანაირი ან რომ შეიცვალოს. რადგან რომ გჭირდებოდეს რომ შეიცვალოს, მაშინ მართლა რასაც იყვარება არ არის ეს. არამედ გიყვარდება ის ფანტაზია, რასაც იქმნი გონებაში. სხვა რაღაცაზე, რაც არ არის ეს. არ არის ის რაღაცა ან ვიღაცა, ვისაც ცდილობ რომ შეიყვარო. თუ მართლა გიყვარს შენი შვილი, მაშინ იღებ ზუსტად ისეთად როგორიც არის. არა ისეთად როგორიც გინდა რომ იყოს. არ განსჯი მას. ამიტომაც არის სიყვარული ასეთი რთული. რადგან ჩვენ გვჭირდება რომ რასაც ვიყვარებთ იყოს სულაც სხვანაირი ჩვენთვის, მოერგოს ჩვენ საჭიროებებს. არ იყოს ისეთი როგორიც რეალურად არის. ამიტომაც ვერ აღვიქვამთ ამ ობიექტს თუ სუბიექტს ისეთად როგორიც არის. ძალიან დიდია ჩვენი საჭიროება იმის რომ ჩვენს დღის წესრიგს და თვითგარჩენის სურვილებს მოერგოს ვინმე. იმდენად დიდია ეს საჭიროება რომ ვერც კი აღვიქვამთ იმას რა არის ჩვენ წინ. ხედავთ მხოლოდ იმას, რისი დანახვაც გვინდა. ხედავთ იმას, როგორც გვინდა რომ იყოს. და არა ისეთად, როგორიც არის. მშობლების დიდი ნაწილი. Ну, თუ ცუდი მშობლები არიან, ვერც კი ხედავენ საკუთარ შვილებს. ისეთებად, როგორიც არიან. მხოლოდ ხედავენ მათ იმ ფანტაზიებად და იდეალებად, რაც წარმოიდგინეს თავიანთ გონებაში იმაზე თუ აი როგორი უნდა იყოს იდეალური შვილი. ამიტომაც არის ძალიან რთული რომ იყო კარგი მშობელი. იმიტომ რომ უნდა არ ჩაეჭიდო ამ ფანტაზიებს. იმისათვის რომ გქონდეს ნამდვილი პირდაპირი კავშირი შენს შვილთან და არა ფანტაზიასთან. ხო ახსენებთ იმას რომ სიყვარული არის ახლო კავშირის დამყარება. ძლიერ კავშირს ამყარებ და როგორ შეიძლება დაამყაროთ ძლიერი კავშირი რამესთან, როცა ამის რეალობა არ არის შენთვის საკმარისი. ამიტომ ქმნი რაღაც ფანტაზიას, ამ ობიექტის ალტერნატიულ ვერსიას. და მართლა რასაც უკავშირდები არის ის ობიექტი. რასაც იყვარება არის არა ეს, არამედ გიყვარდება ის ფანტაზია, რასაც მერე იქცევი რომ ვითომ ეს ფანტაზია არის ნამდვილი. გიყვარდება ფანტაზია. ხედავ? ამას მივყავართ შემდეგ ფაქტორამდე რომ გიყვარდეს ნივთი თუ ადამიანი მისივე გულისთვის. არა იმისთვის შენაც გჭირდება, თავისივე გულისთვის. ამას კი მივყავართ შემდეგ ფაქტორამდე, რაც არის დაფასება. თუ გიყვარს რამე ნივთი ან ადამიანი, აფასებ ისეთებად, როგორიც არიან. ეს არის სწორად, რომ გიყვარდეს რამე. აფასებდე მის ცნობიერებას. მაგალითად, რომ თქვათ, რომ შენ გიყვარს ძალიან ხინკალი. ესე იგი, შენ რეალურად აფასებ მის მთლიან გემოს. ამას აფასებ, ამიტომაც გიყვარს ის. თუ გიყვარს ღვინო, რატომ გიყვარს? იმიტომ რომ შენ აფასებ მას. როცა განიცდი იმას თუ რა არის ღვინო. ანალოგიურად თუ გიყვარს შენი კატა ან ძაღლი, ამიტომ გიყვარს ისინი. ეს არის ცნობიერების მარცვალი, რასაც შენ აფასებ. აფასებ იმას რომ ეს არსებობს თავისივე გულისთვის. წინააღმდეგ შემთხვევაში მართლა არ გყვარებია. შემდეგი ფაქტორი, რაც ხსნის ამ დაფასებას კიდევ უფრო სიღრმისეულად, არის რომ როცა მართლა გიყვარს რამე და ამასთან ამყარებ მჭიდრო კავშირს, შენ გაცნობიერებულად ხედავ მის შინაგან სილამაზეს. ამას კი მივყავართ უფრო სიღრმისეულ თემამდე, რაც არის სილამაზე, რაც რეალურად ძალიან ეგზისტენციალური თემაა. ამაზე სხვა ვიდეოში ვისაუბრო ჯობია. თუმცა ზედაპირულად რომ ვთქვათ, სილამაზე არის უსასრულო, ყველანაირი ცნობიერება ლამაზია. თუმცა ამას უნდა აღიქვამდე. და ხალხის უმეტესობა ამას ვერ აღიქვამთ, რადგან მიკერძოებულები და ეგოცენტრულები ვართ. თუმცა შენივე ცხოვრებაში შეგიძლია ნახო, რაც არის მშვენიერი, ლამაზი. შეგიძლია ამოარჩიო რამე და დაინახო მასში სილამაზე. შინაგანი სილამაზე, თუნდაც ხელოვნების ნიმუშს უყურებდე ან კაცს ხედავდე ან ქალს ან შენს შვილს, შეგიძლია ნახო მათი სილამაზე. და რაც უფრო გაცნობიერებული ხარ და უფრო კონცენტრირებული ხარ და აკვირდები, შეგიძლია ნახო მეტი და მეტი სილამაზე, უსასრულო სილამაზეა ყველა ნივთში. თუმცა ამას უნდა დაუკავშირდე, რომ მართლა აღიქვა ამის სილამაზე და რომ დააფასო ეს ნივთი თუ ადამიანი. და რაც უფრო მეტად გიყვარს რამე, მით უფრო მეტად განიზრახავ ამას. ნახე, ხალხის უმეტესობა ვერ ხედავს უსასრულო სილამაზეს
ძაღლის მოსაქმებულში შუა რუსთაველზე. მაგრამ ხედავენ მშვენიერებას ვან გოგის ნახატში ან რამე მსგავსში. ორივეში თანაბარი სილამაზე არის. მაგრამ გარკვეული რაღაცეები ადამიანებისთვის, რადგან ამდენად სასრულები და მიკერძოებულები ვართ, რაღაცეებში უფრო გვემარტივება მშვენიერების დანახვა. თუმცა მაინც შეიძლება ერთი ადამიანი წავიდეს მუზეუმში, ჩაუაროს ვან გოგის ნახატს, უბრალოდ ისე ინოს სოათი იქით-აქით ოთახში, ნახოს და იფიქროს, აა კი, საინტერესოა და მერე წავიდეს. მაგრამ ეს ძალიან ზეაპირულია. და ძალიან სუსტი კავშირი დამყარდა ამ ადამიანის ცნობიერებასა და ამ ვან გოგის ნახატს შორის. მაგრამ ვინც არის ხელოვნების მცოდნე, ვან გოგის მოყვარული, ის ნახევარ ქვეყანას შემოივლიდა, უბრალოდ იმისთვის, რომ დაენახა ეს ნახატი. და გაატარებდა მომდევნო ერთ საათს უბრალოდ ამის ყურებაში. მიუახლოვდებოდა ამ ნახატს და აი მიაშტერდებოდა. და დააფასებდა თითოეულ ფუნჯის მოსმას. დაინახავდა ამის გენიალურობას, ფერის გამოყენებას, დააფასებდა განსხვავებულ დეტალებს და იქნებ ცრემლებამდეც მისულიყო. თუ მართლა უყვარს ვან გოგი. და ეს მაგალითი შეგიძლია განავრცო ყველაფერზე. შეგიძლია ეს მაგალითი მოარგო ადამიანებს. ერთი ადამიანი შეიძლება ერთ ადამიანს მოეპყრო ძალიან ჩვეულებრივად, ტრანზაქციულად, მაშინ მართლა არ ყვარებია ეგ ადამიანი, არ ქონია ახლო კავშირი. თუმცა თუ მართლა გიყვარს ვინმე, შეგიძლია უყურო მათ სახეს საათობით. შეგიძლია დაინახოს სილამაზე ყველა სახის ნაოჭში. ეს დაამყარებდა უფრო ახლო კავშირს. სალამი, თუ ეს ვიდეო მოგეწონათ, გირჩევთ რომ ნახოთ, აი ეს, 26 საათიანი კურსიც, აი აქ, რაც მოიცავს ინფორმაციას იმაზე თუ როგორ იპოვო და შექმნა შენი ოცნების კარიერა. ამით თქვენ არსაც დაეხმარებით და თქვენს გექნებათ ძალიან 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 მაგარი კურსი ზუსტად აი ამ თემაზე, როგორ იპოვო და შექმნა შენი ოცნების კარიერა.